მოგესალმებით ყველას, ფრანტიგეტი დღეს წარმოგიდგენთ ისევ უმაგრეს ვიდეოს. მოკლედ როგორც ხედავთ, მაქვს 53 ჯემი და ნუ ვარ 23 ტაიერზე რა. ბრუსოთ 22-ზე, ხა მისებსაც შევასრულებდი, მაგრამ ჯერ რააც პრობლემა მოქვს მოსაგვარებელი რა. დღეს მე დავიწყე ჰენსონ კოლტი რა. 49 რაო, უნდა ვიყიდო რა. ხოგზარ არის. უფასოდ არის. ეხა ვიყიდი და გავტესტაო. 1 2 3. ბარა. ჩაოლებროთ, ვიყიდი ჰენსტონ კოლტი. ეხა შევიდე. What the fuck? Was that the gem you missed? ეხა მე ხმებს გამოვხდო. აი ესე. Da შევარდები ბრაუბოლში და ნახოთ როგორია ჩვენი ჰენსტონ. თქვენ კი არ დაგავიწყეთ ვიდეოს და ლაიქები და კომენტარები და ხვალევე მიჭები, უნდა წავიდეთ თბილისში რა. მე და გიო. ხოდა შეიძლება ვიდეოები ვიღარ დაიდოს ხოლმე. ერთი კვირა. Da მე რე ნახოთ რა. Da მაგარი სკინია ძალიან. ვიებს ერთ. Па. Рауи, ერთ ორ ხეს გადავიღებ. ხოდა იმედია მოგეწონებით. ოკეი ნიჩი. აი ცოდე. ნუ მივაკრათ ხა ეს გეილ. პასი. კანგრიე რა. ინარი ესე. ეხა რო განეგრია გავიტანი ჩემ. ოპა კეილი ხოდაობს. იქ ლუ რა რა ბიჭო. ოპ, მოკალი. გადააგდე. ხო ნუ ერთხელი იქნება ორი აღარ მინდა. და ნუ ჰენსტონ კოლტი ხა მე დღეს შევეცდები რომ 25-ზე ავკაჩო. ხონა იმედია რა მე გამოვა. იმედია რა. პარა მე გააუჩი. დამწო. აა 0-0 ჯეჯეობით. აა ბუტები არიან რა ჩემიანები, ეფს ვეგითები. თუმეტეს პე. ესე, ოპ, მოვიდა. ისე მოვიდა. ოდი აქშენი. ორი. ეხა უნდა ჩავანგრიოს კედელი. ნელუ დავრიოთ. ოპ. აია. ესეც ასე. ოუ. 1-0 შელი შეუძრინა. კი, მაგრამ რაღაც გაკეთე ხა. ტუჩი. და ჩეულებრივად. ესეც ასე რა. ეხა ბჭები. მოვიდეთ. ინსონ კოლტით. უძლიესი კინია რავი, მინდა რომ აუკაჩო ეს პრობლემი 25-ზე და აუ იმედია ვიდეოს მოგეწონათ და ლაიქეთ და კომენტარით ერთამი პროსტა ამის ეს არის სახე, ეს არის ამის მასკა, ანუ ეს არის ნახტის კინი, ნახტის სახე. რავი ბიჭო, ძალიან გიჟობა სკინია, იმენა თავიდან მინდოდა რომ მეყიდა რა. მოკლედ სულ ეს იყო ეს ვიდეო, აბა ხო და ლაიქეთ ვიდეო და კომენტარი და ვარემ მოდი ესე დავითრიოთ სანამ. Ciao a tutti.